ბატონო თამარ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო თამარ, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ რესპუბლიკელები ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობიდან კონკურენციის რეჟიმში გადადიხართ. პარალელურად არჩევნებამდე ინარჩუნებთ ყველა თანამდებობას, რაც რესპუბლიკელებს უკავიათ საკანონმდებლო თუ იგივე აღმასრულებელ ხელისუფლებაში. იქნებ განმარტოთ ერთდროულად, თქვათ, როგორ წარმოგიდგენიათ ხელისუფლებაში ყოფნაც და ამავდროულად კონკურენციაც ქართულ ოცნებასთან? მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა საქართველოს მოსახლეობას მიულოცო დღევანდელი დღე 31 მარტი, იმიტომ რომ თითოეულის მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია რეფერენდუმის დღე, როდესაც თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ გამოხატა საკუთარი პოზიცია ქვეყნის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით და ამასთან ერთად რესპუბლიკური პარტიისთვისაც ძალიან ძვირფასია ეს დღე, იმიტომ რომ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები აქტიურად მუშაობდნენ სწორედ ამ საკითხებზე თავის დროზე. სწორედ ვახტანგ ხმალაძე იყო ის ადამიანი, რომელმაც უზენაეს საბჭოს წარუდგინა CSKO-ს დადგენილების პროექტი რეფერენდუმის საკითხთან დაკავშირებით. ანუ იმ პერიოდში რესპუბლიკური პარტია როგორც კომუნისტური ტოტალიტარული რეჟიმის წინააღმდეგ ევროპული დემოკრატიის გზით მებრძოლი პარტია, თანამშრომლობდა პოსტსაბჭოთა პატრიოტიზმით გამსჭვალურ პარტიებთან ერთად და მათთან ერთად იღებდა მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებს და შეეძლო კონსენსუსის მიღწევა სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხებზე. ასევე რესპუბლიკური პარტია იყო აქტიური მონაწილე, თუ შეიძლება დავასრულო, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ რა იგულისხმა დავით უსუფაშვილმა იმისათვის. ასევე თუ მაცლით მოვასწრებთ. ასევე რესპუბლიკური პარტია იყო საქართველოს კონსტიტუციის, ასე ვთქვათ, მიმღებ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად თავის დროზე და დიახ, დავით ბერძენიშვილმა, ივლიანე ხაინდრავამ, ფრიდონ საყვარელიძემ და ვახტანგ ხმალაძემ ხმა მისცეს საქართველოს კონსტიტუციას 95 წელს, რომელიც იყო კარგი კონსტიტუცია. და სწორედ რესპუბლიკურმა პარტიამ არი თანამშრომლა იმ პოლიტიკურ ძალასთან, რომელმაც 2004 წელს გამოშიგნა ეს კონსტიტუცია და საკუთარი ძალაუფლების გასამყარებლად გამოიყენა და მაშინ მათ მტკიცე უარი თქვეს ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებზე. დღეს რა ვითარება აქ და დღეს რას აკეთებს რესპუბლიკური პარტია? დღეს რესპუბლიკური პარტია ახალი ლიდერით, ხათუნა სამნიძის ხელმძღვანელობით, სწორედაც რომ მაღალი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხებში იღებს მონაწილეობას და პროგრესულ გადაწყვეტილებებს უდებს სათავეს. სწორედ ეს იყო დღეს ჩვენს მიერ გავრცელებული განცხადება, რაზეც კომენტარი გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა. დიახ, ჩვენ ვართ პარტნიორები და რა თქმა უნდა, ჩვენ წინას არჩევნოთ, უკვე საარჩევნო კამპანიის დროს კონკურენციაში შევალთ ჩვენს პარტნიორთან, ეს არის სრულიად გასაგები ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ კოალიციური ურთიერთობებით მოვედით ამ პარლამენტში, მოვედით ხელისუფლებაში, ჩვენ ძალიან წარმატებული თანამშრომლობა გქონდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ფიქრობთ, რომ არის საკითხები, რომლებზედაც ასევთივე წარმატებული შედეგები უნდა ვაჩვენოთ საქართველოს მოქალაქეებს? სწორედ ამიტომაც გაიზიარა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ის, რომ რესპუბლიკელი მინისტრები უნდა დარჩნენ თანამდებობებზე, იმიტომ რომ არაერთი წარმატება იქნა მიღწეული თინათინ ხიდაშელის მინისტრობით და ჩვენ ველოდებით კიდევ პროგრესა მიმართულებით. ამას იქიდან გამომდინარე, გეკითხებით, რომ საქართველოს მსგავსი მაგალითი უბრალოდ არ ყოფილა და ვთქვათ, რა სრულფასოვანი საარჩევნო კამპანიის წარმოებისა და ხელისუფლებასთან ოპოზიციური ფლანგიდან დაპირისპირებისთვის, ვთქვათ, თანამდებობებზე თქვენი წარმომადგენლების დარჩენა ხელისშემშლელი ფაქტორი ხომ არ აღმოჩნდება თქვენთვის, როგორ ფიქრობთ? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამ მსგავსი მოვლენა საქართველოში არ ყოფილა და მე მიხარია, რომ ამის სათავეებში რო სწორედ ჩვენა ვართ. დიახ, ჩვენ ვქმნით ევროპული დემოკრატიის საფუძვლებს დღეს ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის გზით. დიახ, საქართველოს მთავრობა არის აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც თავისი შინაარსით და სპეციფიკით არსებითად განსხვავდება საქართველოს პარლამენტისაგან. საქართველოს მთავრობა არჩევნებამდე აღასრულებს დღეს არსებული პარლამენტის მიერ მიღებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს და მთავრობა არის მკაცრად, ასე ვთქვათ, მთავრობის გუნდი არის მკაცრად ცენტრალიზებული და პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მოქმედებს. ამით განსხვავდება ის საქართველოს პარლამენტისაგან და სწორედ ეს იყო გახაზგასმული დავით უსუფაშვილის განცხადებაში, როდესაც მან თქვა, რომ ჩვენ შევძლებთ პარტნიორობით და კონკურენციით ურთიერთობის გაგრძელებას. დიახ,
ჩვენ ვიქნებით ძალიან მტკიცე პარტნიორები მთავრობის შემადგენლობაში, ხოლო რაც შეეხება პარლამენტს, ჩვენ კონკურენციას სწორედ პარლამენტის ტრიბუნიდან ვაპირებთ. ჩვენ აქ გვაქვს ძალიან კაფიო პოზიციები მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით. ქალბატონო თამარ, დავით უსუფაშვილმა გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრის შემდეგ ასევე მიანიშნა, რომ ქართულ ოცნებას არჩევნებში დამოუკიდებლად სურს მონაწილეობის მიღება. ვინ მიიღო გადაწყვეტილება, ან თქვა რა გახდა იმის მიზეზი, რომ რესპუბლიკელები არჩევნებში დამოუკიდებლად გახვიდნენ? Ну, არ ფიქრობ, რომ ეს ესეთი პრინციპული საკითხია, მაგრამ თუ გაინტერესებთ, მე გეტყვით, ჩვენ როგორ მივიღეთ გადაწყვეტილება და დანარჩენ შეიძლება დრო ძალიან ცოტა წარმომადგენლები თვითონ გეტყვიან. ჩვენ 26 აი მე თუ მალაპარაკეთ და გიპასუხებთ, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. 26-27 მარტს ჩვენი პარტიის ეროვნულმა კომიტეტმა მიიღო საკუთარი პარტიული გადაწყვეტილება არჩევნებზე დამოუკიდებლად გასვლის თაობაზე. ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, პასუხისგებლიანი და წესიერი პარტნიორი ამ განცხადებას დღემდე არ ვახმოვანებდით, მანამ სანამ ჩვენი პასუხისგებლობა და ჩვენი გადაწყვეტილება არ გავუზიარეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, იმიტომ რომ მთავრობის გუნდის საქმიანობა საჭიროებდა სწორად გადახედვას და სწორი გადაწყვეტილებების მიღებას და ეს გადაწყვეტილება ვაცნობეთ. დღეს უკვე ერთობლივად პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადეს საკუთარი პოლიტიკური პარტიების ასე ვთქვათ მიზნები და ხედვები მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით. ამდენად იმ პარტიამ, ჩვენმა პარტნიორმა პარტიამ ამ ეტაპზე როდის მიიღო გადაწყვეტილება, მე ეს არ ვიცი, მე გეუბნებით, რომ ჩვენ მივიღეთ 27 მარტს და გავახმოვანეთ დღეს, სწორედ იმიტომ, რომ ფაქტის წინაშე ჩვენი პარტნიორი, ესა რა ქვია, კოლეგები არ დაგვეყენებინა ფაქტის წინაშე. გასაგებია. მაგალითად, იგივე ზურაბ ტყემალაძემ, ქალბატონო თამარ, 2016 წლის არჩევნებისთვის თქვენი კოალიციიდან გასვლის მიზეზად გოგი თოფაძესთან დაპირისპირება დაასახელა. ანუ ბრეწოლებთან დაძაბული ურთიერთობა ხომ არ გახდა თქვენი გადაწყვეტილების ერთადერთი, თუ არა ერთ-ერთი მიზეზი? ეს ხიმილის მომგროლია, იმიტომ რომ ბატონი ტყემალაძის, ასე ვთქვათ, თანაპარტიელი და ფრაქციის თავმჯდომარე იმასაც ამბობდა, რომ თინახი და შელმა დანაშაული ჩაიდინა, მაგრამ დღეს მოდით და ესე გასცენ პასუხები საქართველოს პროკურატურას და უპასუხო პროკურატურას. ანუ პროკურატურამაც ჩაიდინა დანაშაული, რომ დააფარა ეს დანაშაული, თუ რა შეასახმე? ამიტომ ისეთ რა, მე არ ფიქრობ, რომ ეხლა მრეწველებთან დაკავშირებით რაიმე დამატებით უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზული პრეტენზიები გვაქვს მათ წინაშე, მათ მიმართ უბრალოდ, რადგან ცილის წამებას ჰქონდა მათი მხრიდან თავდაცვის მინისტრის მიმართ ადგილი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ საკმაოდ დიდი შეცდომა დაუშვეს რესპუბლიკელების წინაშე, მაგრამ ჩვენ ამას ნამდვილად არ განვიხილავთ. წმინდა რესპუბლიკელების, ასე ვთქვათ, მიმართ განხორციელებულ ღონისძიებას ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ეს არის დასავლური კურსის წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებები, იმიტომ რომ მთელი ამ, ასე ვთქვათ, ამ ფრაქციის ხელმძღვანელის ყველა განცხადება პრორუსული ორიენტაციის კურსს ატარებს და ამასთან დაკავშირებით საკუთარი ცალსახა პოზიცია გამო ხატა ქართულმა ოცნებამაც არაერთხელ და დაგმო ბატონი თოფაძის გასაგებია და ბოლო შეკითხვა შემდეგ უნდა დააგემშვიდობოთ ქალბატონო თამარ. პროკურატურამაც დაადასტურა, რომ ისინი ბევრ რამეში ცდებოდნენ ამ საკითხებში. გასაგებია, რა შანსი აქვს რესპუბლიკურ პარტიას საინტერესო 2016 წლის არჩევნებზე ბარიერის გადალახვის პრობლემა ხომ არ შეგექმნება, თუ ამომრჩევლის მხარდაჭერის იმედი გაქვთ? რა თქმა უნდა, ამომრჩევლის მხარდაჭერის იმედი გვაქვს და დღეს სხვათაშორის თქვენ დააყენეთ მხოლოდ ეს საკითხი ეჭქვეშ, იმიტომ რომ არც ჩვენ, არც ერთ ქალბატონო თამარ, ეჭქვეშ მე არ დამიყენებია. მე მგონი არც დღეს ეს ნიშნავს ეჭქვეშ დააყენება ქალბატონო თამარ. შეკითხვის დასმა ეჭქვეშ დააყენება. ეს ეს ღერდა. რა ღერდა ქალბატონო თამარ? არა, ეჭქვეშ დააყენება, იმიტომ რომ დღეს ყველა თქვა. ანუ ჟურნალისტის მიერ უკაცრავა, უკაცრავა. ჟურნალისტის მიერ შეკითხვის დასმა გულისხმობს იმ საკითხის ეჭქვეშ დააყენებას? ამას ამბობთ. მე ასე ჩავთვალე ამ შემთხვევაში და ხა რა ვიცი, თქვენი პოზიცია. ეს მხოლოდ თქვენი პოზიცია, ეს მხოლოდ თქვენი პოზიცია. კარგად ზანდებოდეთ. 20-30 შეკითხვებს თამარ კორძაია პასუხობდა, ახლა კი უკვე